საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ პროექტი ინფორმირებული მოქალაქეები საჯარო სამსახურში განახორციელა. Პროექტი საქართველოს 8 თვითმმართველ ქალაქში: თბილისში, თელავში, გორში, ახალციხეში, რუსთავში, ზუგდიდში, ცხეთასა და ოზურგეთში მიმდინარეობდა. პროექტის მიზანს მოქალაქეთა და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მონაწილეობის ხელშეწყობა ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მათი ურთიერთთანამშრომლობა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მოქალაქეთა მონაწილეობის საუკეთესო მოდელის იდენტიფიცირება წარმოადგენდა. Პროექტის ფარგლებში თითოეულ თვითმმართველ ქალაქში ადგილობრივმა მოსახლეობამ პრობლემური საკითხები ინფრასტრუქტურის, წყალმომარაგების, დასუფთავების, ავარიული შენობების, ხევების რეაბილიტაციის, საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული გარემოს შექმნის თაობაზე გამოკვეთეს, რომელთა მოსაგვარებლადაც მათ ადგილობრივ თვითმმართველობებს მიმართეს. აქტიურმა მოქალაქეებმა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ერთად იმსჯელეს როგორც კონკრეტული პრობლემური საკითხის გადაჭრის საშუალებებზე, ასევე ადგილობრივ თვითმმართველობებში მოქალაქეთა ჩართულობის მხრივ არსებულ გამოწვევებსა და ამ გამოწვევების აღმოფხვრის გზებზე. პრობლემების მოგვარება მოქალაქეებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების ერთობლივი მუშაობით გახდა შესაძლებელი. იყავი აქტიური, ჩაერთე გადაწყვეტილების მიღების პროცესში.